Rustavis ghia pirlvoba Kryevshchi turnirshi, romelits sasporto skolebis organizabit gaimarta sakartvelos mashtabit. 120-de sportsmenma miigo monatsileoba. Chempionatshi 1999-dan 2005 tslamde mokriveebma 25 tsonit kategoriashi iasparazas. Gamolindnen saprizo adgiles mflobelebi, romlebits medlebita da sigelebit dajildobdnen. Rustavma Kryevshchi ghia pirlvobas ukve 1000 dumas pinzla. Ardeba khalak Rustavis ghia pirlvoba Kryevshchi. Ჭაბუკებში და ახალგაზრდებში ეს ტურნირი აუცილებელია მომზადებისთვის, სპორტსმენებისთვის, რომ თებერვლისში ტარდება საქართველოს პირველობა, მარნეულში ტარდება ახალგაზრდებში და შემდეგ თვის ბოლოს ტარდება თებერვლის ბოლოს ჭაბუკებში საქართველო. ეს არის ეტაპი, მომზადებელი ჩამოსული არიან გორიდან, ვარიანიდან, გურჯაანიდან, გარდაბრიდან, რუსთავიდან და ეს შეჯიბრი გვესახურება მომავალთაობის გაზდას, აღზრდას ესე ვთქვათ, მათ ჩამოყალიბებას, სპორტსმენებს.